თანამედროვე ბაში ცხოვრები ადამიანებისთვის აღარ წარმოადგენს სასწაულს და აღარ იწვევს გაღოცებას ის ფაქტი, რომ ყველა ცოცხალი ორგანიზმი შედგება უჯრედებისაგან. მაგრამ ეს ასე არ იყო ჩვენთვის, ჩვენგან არც ისე შორეულ წარსულში, თუნდაც იგივე 400 წლის წინ 1600-იანებში აბსოლუტურად წარმოადგენა არ ქონათ ადამიანებს იმაზე, რომ შეიძლება უფრო წვრილი და პატარა ერთეულებისგან შევდგებოდეთ, როგორიც არის უჯრედები. ხსენებაც არ იყო მაშინ და ფიქრიც ამ თემაზე. მაგრამ ცოტა ხნის შემდეგ, 1665 წელს, დაახლოებით მაგ პერიოდისთვის, რობერტ ჰუკმა, ინგლისელმა მეცნიერმა, შექმნა პირველი მიკროსკოპი, რომლის მეშვეობითაც მან დაიწყო დაკვირვება მცირე ობიექტებზე, იგივე მაგალითად ტილებზე, რწყილებზე ახდენდა დაკვირვებას და აქ არის პერობითი ნახატი მისი პირველი მიკროსკოპისა, რომელიც ძალიან პრიმიტიული იმასთან შედარებით, როგორი მიკროსკოპების დღეს გაგვაჩნია, მაგრამ იმ დროისთვის პრინციპში საკმაოდ მაგარი მიღწევა იყო ეს ფაქტი. მაგრამ შეხედეთ, მაინც იქ კი რამოდენიმე ლინზა იყო, მაგრამ განათებათაც კი აქ თუ დააკვირდებით, პატარა ცეცხლს იყენებდა და მოკლედ იყო პრიმიტიული იმ დროისათვის, შეიძლება უბრალოდ თანამედროვეებისთვის ძალიან პრიმიტიული, მაგრამ მაინც ახერხებდა, რომ მცირე ობიექტებზე მოეხდინა დაკვირვება და მან 1665 წელს გამოსცა ასეთი ნაშრომი, მიკროგრაფია, სადაც აღწერილი იყო და დახატული ყველაფერი, რაც მან დაინახა მიკროსკოპის მეშვეობით. რობერტ ჰუკი საკმაოდ ნიჭიერი მხატვარიც გახლდათ და ძალიან დეტალურად და ძალიან კარგად ჰქონდა ყველაფერი დახატული და ეს ნახატები არ იყო მხოლოდ რწყილებისა და ტილების, მან აგრეთვე საცობის ანათალი შეისწავლა, დააკვირდა საცობის ანათალს და შეამჩნია, რომ საცობის ანათალი ეს პატარა-პატარა უჯრებისაგან, კუბიკებისაგან შედგებოდა. როგორც აქ არის გამოხატული ამ ნახაზე, ეს მისი ნახატია იმის, რაც დაინახა მიკროსკოპში, და დაფიქრდა, რომ ეს იყო თითქოს რაღაც ძირითადი პატარა ერთეული, რომლისგან შედგებოდა ეს თვითონ ანათალი ამ საცობისა. და მან ამ ანათალს უჯრედი უწოდა, ნუ რეალურად მან cell უწოდა ინგლისურად, იმიტომ რომ ინგლისელი იყო და ეს მიამსგავსა იმ კელიებს, პატარა ღვიმეებს, რაში ცხოვრობენ ბერები, და სწორედ ამიტომ cells უწოდა. ნუ ქართულში უჯრედი უწოდეთ იმის გამო, რომ უჯრებს გავს, რომელიც ჩვენს კარგი ლოგიკა გოგო ვერაფერს ვერ იტყვი ნამდვილად. Ну, моглет, да, скорее хукма გამოთქვა вараауди, რომ გარდა ანუ საცობიზე ყველაფერი, ყველა ცოცხალი ორგანიზმი შედგებოდა უჯრედებისაგან, ესეთი ერთგვარი პატარა უჯრებისაგან, რომლებიც წარმოადგენდა სიცოცხლის უმცირეს ერთეულს, უმცირეს საშენ ბლოკს, ასე ვთქვათ. მაგრამ რეალურად, რაც ჰუკმა დაინახა მიკროსკოპში, იყო მკვტარი, ანუ არ იყო ეს ცოცხალი უჯრედი, ეს იყო ის, რაც იყო უჯრედისგან დარჩენილი, რეალურად მხოლოდ ჩონჩხი ამ უჯრედისა. მაგრამ პრინციპში იმ დროისთვის მაინც საკმარისი და ესეთი აღფრთოვანების მომტანი აღმოჩენა იყო მაინც, რამაც შემდეგ საფუძველი ჩაუყარა ძალიან ბევრ ახალ აღმოჩენას. კერძოდ, რამოდენიმე წლის შემდეგ ჰოლანდიელმა ანტონ ვან ლევენჰუკმა გადაწყვიტა, რომ გაეგრძელებინა ეს კვლევები, იმიტომ რომ დიდი ინსპირაცია მიიღო ჰუკის ნაშრომებისაგან და ის მუშაობდა ლინზებზე და გადაწყვიტა, რომ გამოეყენებინა ეს თავისი უნარი, თავისი პროფესია და დახვეწა მიკროსკოპი, შექმნა უფრო კარგი, რომელიც უფრო დიდ გადიდებაზე იძლეოდა საშუალებას, რომ დაკვირვებოდა სხვადასხვა ორგანიზმებს, და მან პირველმა აღმოაჩინა რა შეამჩნია სპერმატოზოიდი, ანუ იგი სპერმას დააკვირდა მიკროსკოპში და აღმოაჩინა, რომ სპერმა შედგებოდა პატარ-პატარა უჯრედებისაგან, სპერმატოზოიდებისაგან, რომელიც მოძრაობდა, და მან თქვა, რომ ჰეი, ეს რაღაცა მე მგონი ცოცხალი არის და არის ძალიან პატარა, არის ერთუჯრედიანი. აგრეთვე მან აღმოაჩინა სიცოცხლის უმარტივესი ფორმები, ანუ პროტისტები, ეს ერთუჯრედიანი ეუკარიოტები, ერთუჯრედიანი ორგანიზმები, და ანუ მოკლედ, ასე ვთქვათ, უფრო მეტად განავრცო რობერტ ჰუკის ნაშრომი, მაგრამ მაინც თანამედროვე უჯრედული თეორიისგან მაინც შორს იყო ის, რაც მან აღმოაჩინა. რეალურად 1800-იან წლებში უფრო მეტად დაიხვეწა ეს კვლევები და ეს ორი ჯენტლმენი, რომელიც აქ ხატია, მათიას შლეიდენი და თეოდორ შვანი, იყვნენ აი მამები, მამა პაპები, რომლებმაც წარმოგვიდგინეს თანამედროვე უჯრედული თეორია და შემოგთავაზეს ის პოსტულატები, ორი პოსტულატი ამ თეორიისა, რომელიც გამოარჩევს შემდეგში. პირველი პოსტულატი არის, რომ ყველა ცოცხალი ორგანიზმი შედგება ერთი ან მეტი უჯრედისაგან, და მეორე პოსტულატი, რომ უჯრედი წარმოადგენს სიცოცხლის ძირითად ერთეულს.
მოკლედ იმ დროისათვის უჯრედული თეორია ამ ორ პოსტულატს შეიცავდა და ამ ორმა ჯენტლმენმა არიცოდა ეს უჯრედები საიდან მოდიოდნენ, ან მათ კი ქონდათ ჩემჩნეული უჯრედი იყოფოდა, მაგრამ არ იყვნენ დარწმუნებულები, რომ სპონტანურად არ შეიძლებოდა უჯრედი წარმოქმნილიყო, ანუ რაღაც ერთ ადგილში რომ ყოფილიყო საკმაო კონცენტრაციით, საჭირო ნივთიერებები და რაღაც საჭირო ენერგია ქონოდათ მათ, სპონტანურად წარმოიქმნებოდა თუ არა უჯრედი, მათ არ შეეძლოთ ამის თქმა, ამიტომაც ვერ ამბობდნენ ამას, თუ საიდან მოდიოდა ეს უჯრედები. და მესამე პოსტულატი რეალურად დაამატა, აი ამ არც ისე დიდი ხნის მერე დაამატა რობერტ რემაკმა, მაგრამ სამწუხაროდ ძალიან ამის გამო, ამ აღმოჩენის გამო უფრო მეტწილად პატივი ხვდა რუდოლფ ვირხოს, რომელიც რეალურად იყო პლაგიატი. მან გამოიყენა ერთგვარი პლაგიატი გააკეთა რემაკის ნაშრომებისა და ამიტომ მინდა გითხრათ, რომ უფრო მეტი რეალურად იმაზე მეტი დაფასება ჭირდება ამ ადამიანს, ვიდრე აქვს. ანუ სწორედ რემაკი იყო ის ადამიანი, რობერტ რემაკი, რომელმაც შემოგთავაზა მესამე პოსტულატი, რომელიც მდგომარეობს იმაში, რომ ყველა უჯრედი წარმოიქმნა სხვა უჯრედისაგან. და პრინციპში საკმაოდ სერიოზული განაცხადია, მინდა გითხრათ. და რა თქმა უნდა, ახლა დღესდღეობით მიღებულია ეს ასე, რომ ყველა უჯრედი წარმოიქმნა სხვა უჯრედისაგან, მაგრამ ერთი ასეთი კითხვა ჩდება, ანუ რომ გავყვეთ შორეულ წარსულში, რომ მივყვეთ, კარგი, ეს უჯრედები წარმოიქმნა რაღაც წინამორბედისგან, ის კიდე წინამორბედისგან, წინამორბედისგან, ასე შემდეგ წავედით რამოდენიმე მილიონი წლის წინათ. და რეალურად ეს ჩდება ესეთი შეკითხვა. ესე იგი, სადღაც ყოფილა რას პირველი წინაპარი უჯრედი, რომელიც თავისით წარმოიქმნა. კი, მაგრამ როგორ შეიძლებოდა, რომ წარმოქმნილიყო ეს პირველი უჯრედი? ანუ კითხო მდგომარეობა შემდეგში: როგორ წარმოიქმნა ეს პირველი წინაპარი უჯრედი? და აი აქ იწყება უკვე თეორიების მთელი კორიანტელი, რეალურად ეს არის ისევ კითხვის ნიშნით მოცული და ბნელით მოფენილი საკითხი დღესაც, რომელიც აქტიურად კვლევისაგანს წარმოადგენს. და ერთ-ერთი თეორია არის ესეთი, კერძოდ ფოსფოლიპიდები, როდესაც ჩვენ შევისწავლეთ, ნახეთ, რომ ფოსფოლიპიდებს, როდესაც მათ მოვათავსებთ წყლიან გარემოში, აქვთ უნარი, რომ სპონტანურად წარმოქმნან ლიპიდური ბიშრე. ან ბილიპიდური შრე, ორივე სწორია, ანუ ესე იგი, ერთგვარი membrana წარმოქმნან და მათ აგრეთვე შეუძლიათ სპონტანურად წარმოქმნან სფერული membrana, ანუ ისე განლაგდნენ, რომ ესე ორმაგი შრიანი სფერული membrana წარმოქმნან. და იგულისხმება, რომ პირველი უჯრედის გარსი ასე წარმოიქმნა სპონტანურად რაღაც სფერო, აგრეთვე ადრე რამოდენიმე მილიარდი წლის წინათ, თუ მილიონი, ძალიან დიდი ხნის წინათ, აგრეთვე გარდა ამ ფოსფოლიპიდებისა სივრცეში არსებობდნენ რაღაც თავისუფლად მოძრავი და გამრავლებადი RNA-ის მოლეკულები, რომლებიც დროთა განმავლობაში განიცადეს ენერგია თავისი რეპლიკაციის აპარატით ახვეწეს, შემდეგ ერთგვარი რაღაც სიმბიოზი მოხდა თითქოს ამ ლიპიდების წარმოქმნილ გარსსა და RNA-ს შორის, ის მოთავსდა მასში, კიდე უფრო დაიხვეწა, განიცადა ევოლუცია პირველადმა უჯრედმა, დროთა განმავლობაში გავიდა ძალიან ბევრი დრო და მივიღეთ ის უჯრედები, რომლებიც დღეს ჩვენ გაგვაჩნია. ეს რა თქმა უნდა არის მაინც თეორია. როგორც უკვე მოგახსენეთ, ეს ყველაფერი ისევ აქტიური კვლევის სფეროს წარმოადგენს, მაგრამ რაც დღესთვის ცნობილია, ისიც საკმაოდ ესეთი მრავლის მომცველი და ძალიან ძალიან საინტერესო ინფორმაცია, ალბათ დამეთანხმებით თქვენს ჩემო მეგობრებო.